დიდება საქართველოს მეგობრებო, მორიგი შეკვეთა შევასრულეთ Cadillac Escalade V. ნახეთ, მაქსიმალური ოპტიკა 24-იანი დისკებზე, ფირუზი ფერის 6 და 2 ძრავით, მოკლე ვერსია. 26-იანი ავტომობილი, მეგობრებო, 682 ცხენი ძალით, უმაღლეს კომპლექტაციაზე. 4D მუსიკა. რავი, რაღა გითხრათ ავტომობილზე. პანორამა, შავი ჭერი, რავი, ყველაფერი აქვს ავტომობილს. 4 და 4 წამში ანვითარებს 100 კილომეტრს, მეგობრებო. ეს არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ავტომობილი. მაცივარი, რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი უკან ხდება, შეხედეთ, VIP სავარძლეები, უკანა მონიტორები, მესამე რიგი სავარძლეებით. ეს არის მართლა ავტომობილი. ეს არის რაღაც წარმოუდგენელი ავტომობილია. მობრძანდით, ქალაქი რუსთავი, ავტოდრომის ტერიტორია.